ძალიან მნიშვნელოვანია ვეთანხმები ელენას მოლოდინების მართვა. მე პირადად ჩემი სუბიექტური აზრი არის ესეთი, რომ თვითონ ამ დღის ინიციატორმა იმდენად უბრალოდ ჩანს, რომ იწამა და ირწმუნა იმის, რომ ეს ასე მოხდება, ძალიან ბევრი ადამიანი გამოვა და თუ იმ დღეს არ დამთავრდა, ყოველ შემთხვევაში რაღაც ძალიან დიდი შეიძლება ახალი ტალღა ან რაღაც ძალიან ძიმე დღე იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ ამ ადამიანმა იმდენი რესურსი და ენერგია და ეთყობა რა გულწრფელი რესურსი და ენერგია და რწმენა ჩადო, რომ ჯერ მარტო ამისთვის არის დასაფასებელი ეს ინიციატივა, იმიტომ რომ მე მივესალმები ნებისმიერ გულწრფელ ინიციატივას, რომელიც არის რაციონალური და ადეკვატური და დროსთან ერთად ელენსაც დავეთანხმები რა, დროსთან ერთად უფრო და უფრო რაციონალური ფორმა მიიღო ამ 4 ოქტომბრისთვის მზადებამ, თუმცა იმისთვის რომ ფრუსტრაციაში არ ჩავარდეთ, მაგალითად მე 26 ოქტომბრის მერე ძალიან დიდხანს ძალიან ცუდად ვიყავი, იმიტომ რომ ძალიან მჯეროდა რომ 26 ოქტომბერი იქნებოდა ის რაღაც გადამწყვეტი დღე და იყო შემდგომ დღე. აი შემდეგი 2 კვირა მართლა აგონიაში გავატარე და ძალიან ბევრმა ადამიანმა გაატარა ესე ვიცი, ეს რომ არ დაგვემართოს, რომ აი 4 ოქტომბერს თუ თქვა ეს პროცესი ბევრად დიდია, ვიდრე რომელიმე თარიღით ფრუსტრაცია. მე მგონი ეგ ეტაპიც გავლილია. ხო, რომ ადამიანების უმრავლესობას ეს ფრუსტრაცია არ დაემართება, ამ მოლოდინებს მართავთ ჯანსაღად და ასევე დღეს შემახსენა ჩემმა მეგობარმა და სულ მავიწყდება ხოლმე მე თვითონაც რომ ეს ადამიანები რომლებიც ყოველდღე დგანან და 8 ქალაქში დგანან ყოველდღე არ დგანან მარტო თბილისში, ქუთაისი, გორი, ხოროცხუ, ახალციხე, ბათუმი, თელავი, გამოსხაროს მედიის მწირი რესურსების გამო ვერ იფარება სრულფასოვნად მთელი საქართველო. უნდა ვთქვათ ხოლმე რომ ქალაქში მიდის ეს პროცესი და ეს პროცესი არც სწორად როგორც ელენემ თქვა 4-ში დაწყებულა და სულ რომ 4 არ იყოს ის გადამწყვეტი და რაღაც გარდამტეხი დღე არც 4-ში არ შეიძლება რომ დამთავრდეს მიუხედავად იმისა რა შედეგი დადგება 4-ში. ჩვენ მაგრამ პრინციპში